ჩემი მოთხოვნა არის რომ აღკვეთი სახით შეფარდოს მას პატიმრობა და შემდგომ უშუალოდ სასამართლომ განიხილოს, იმიტომ რომ მე როგორც აღვნიშნე კიდევ ბევრჯერ გავიმეორებ, მაქვს ყველა ის მტკიცებულება, რომ დავამტკიცო ჩემი სიმართლე. მე მინდა მადლობა მოუხადო პროკურატურას, რომ მიიღო ეს გადაწყვეტილება მცნო დაზარალებულად, დანარჩენს უკვე სასამართლოს მივანდო, წარუდგინო ყველა იმ მტკიცებულებას და ფაქტს, რაც დასჭირდება უკვე შემდგომ ამაზეც ვარ მზად, არ მაქვს ამის პრობლემა და რა.